ხვალიდან ორი ივნისის ჩათვლით თბილისის წიგნის 21-ე საერთაშორისო ფესტივალი იწყება საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის მოწვევით თბილის არაერთი დელეგაცია სტუმრობს. წელს ფესტივალი ექსპო ჯორჯიას 4 პავილიონს მოიცავს. ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის შემდეგ გამომცემელთა მსოფლიო ასოციაციის დელეგაციის სტუმრები საქართველოს აღმოჩენას საქართველოს უძველესი ქალაქით იწყებენ. ცხეთაში მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის ნახვით აღფრთოვანებულებმა მასპინძელი ქვეყნის წარმომადგენლებთან ერთად სამახსოვრო ფოტოები გადაიღეს. უძველესი დამწერლობისა და კულტურის მქონე ქვეყნის შესახებ გაგონილი და წაკითხული კი ახლა საკუთარი თვალით ნახეს. თბილისის წიგნის 21-ე საერთაშორისო ფესტივალის სტუმრებს შორის არიან ავსტრიელი მწერალი რობერტ მენასე და ფინური ლიტერატურის განვითარების ფონდის წარმომადგენლები. ფესტივალის ფოკუს ქვეყანა წელს სწორედ ფინეთი იქნება. I think it's just really heartwarming. ლამაზი და მეგობრულია ეს ქვეყანა. ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე ბევრ რამეზე შემეკვნა წარმოდგენა და არ მიკვირს, რასაც ახლა აქ ვხედავ. ყველაფერში დებთ სულსა და გულს, რაც გამოგარჩევთ ბევრისგან. ახლა ჩვენ გვინდა თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალზე გაჩვენოთ ფინეთი, ჩვენი ქვეყნის ლიტერატურა და კულტურა. ყოველთვის მაინტერესებდა საით მიდის ეს ქვეყანა, როგორც ხიდი ევროპასა და აზიას შორის. საინტერესო შთაბეჭდილებები თვარსავსე იმით, რაც ნახე. დიდი პატივი ფესტივალი გავსნა, სადაც ჩემ სიტყვაში ვეტყვი სათქმელს ქართულ პუბლიკას. მნიშვნელოვანია, რომ შემოქმედი ადამიანები სხვადასხვა ქვეყნიდან ერთმანეთს გამოცდილებასა და აზრებს უზიარებთ, რაც ჩვენ კულტურულ ურთიერთობებს გააღრმავებს. ფინეთი ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის ისტორიაში დღემდე წარმატებულ საპატიო სტუმარ ქვეყნად ითვლება. ჩაუყარეს საძირკველი მომავალს, სწორედ ამ ღონისძიებების სერიის ფარგლებში განხორციელდება ფესტივალის ფოკუს ქვეყნის პროექტი. მთავარ სცენაზე 4 დღის განმავლობაში 4 პავილიონში გამართება ღონისძიებები, როგორც ყოველთვის სპეციალური პროგრამა ელით ბავშვებს. მე-11 პავილიონში წიგნის მოყვარულებისთვის სრულად იქნება წარმოდგენილი საგამომცემლო სექტორი და სხვადასხვა ორგანიზაციები. ფესტივალს წელს 70-ზე მეტი მონაწილე სტუმრობს. მე-11 პავილიონში ტრადიციულად იქნება გამოფენა გაყიდვა ცხადია და თავარ სცენაზე არ გვაქვს არცერთი წუთი თავისუფალი დრო. მე-6 პავილიონი, რომელიც უკვე ტრადიციად იქცა და არის საბავშვო ლიტერატურის პავილიონი, არის ძალიან საინტერესო წელს განსაკუთრებით საბავშვო პროგრამით. რაც შემოგვემატა, ეს არის მე-5 პავილიონი და ლიტოელი სტუმრები, ილუსტრატორები, რომლებიც ძალიან საინტერესო გამოფენას გვპირდებიან. ხვალიდან ნებისმიერი მკითხველი აღმოაჩენს თბილისის წიგნის 21-ე საერთაშორისო ფესტივალზე მისთვის საინტერესო ღონისძიებასა და წიგნებს.